იმიტომ რომ ძალიან უფრო ეს იმ პერიოდში, ანუ 2015 წელს იყო საკმაოდ სარისკო ბიზნეს პროექტი. ჩემთვის არ იყო სარისკო. არცადაც არანაირი რისკი არ არსებობდა. მაგას არ ვიცი. თუ გახსოვთ ამ კონტრაქტის ფარგლებში რამდენი უდენობის ბიტკოინის მაინინგი განხორციელდა? ზუსტად 228. ზუსტად არ ზუსტად არ მახსოვს. და ესეთი შემთხვევა, რომ პოსტფაქტუმ შეგეძებნათ რაიმე დოკუმენტები. არ მახსოვს. შესაძლებელია ოდესმე რაღაცა, მაგრამ არ მახსოვს. კითხვა მაქვს, თუ გახსოვთ თქვენ 2015 წლის გადაჭრილობა, სადაც 3000 ბიტკოინის სესხება არის თვალსა და მის შემდგომი შორის. ანუ შეიძლება რაღაც რამდენიმე ხელშეკრულება იყოს ესე. რო წარმოგიდგენთ გაიხსენებთ? არ ვიცი, ხელმოწერები შემია, ესე იგი შემია. თქვენ გასესხათ 3000 ბიტკოინი, ყოველ შემთხვევაში ამ ხელშეკრულებას არ. რომელიმე ფაქტი არ მახსოვს, მაგრამ გავუშვებ. ხელშეკრულებასაც გაჩვენეთ, აი რა არის. მაშინ არ მახსოვს, მაშინ ახლა დაგიხურეს ანგარიშები და მოქალაქეობის ფაქტის გამო, ასე ვთქვათ, შესაძლებელია, არ ვიცი, ასე არ ვიცი. არ მახსოვს, შესაძლებელია, არ ვიცი. ეს არის უკვე შენთვისაც და ჩემთვისაც. გახსოვთ ეს ნორმატივი? არ ვიცი, შეიძლება. ყოველთვის სწორ ინფორმაციასაც ვიდით? ეს მახსოვს, კი, არ ვიცი. კარგი.